მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ დეტალურად განვიხილავთ ძირითად კანვას UI ელემენტებს, რომელიც ჩვენ დაგვჭირდება თამაში. ესენია ღილაკი, იმიჯი, სურათი, რომელიც ეცინა ვიდეოში შექმნით უბრალოდ სატესტოდ, და ტექსტი. ტექსტ ობიექტი. მოდი წავშალოთ ეს იმიჯი და თავიდან ნაბიჯი-ნაბიჯი მივყვეთ. ესე იგი, თქვათ, გვაქვს რაღაც კანვასი, screen space-ი დავაყენეთ. 1920x1080 full HD, ესე იგი ჩვენ თამაში გვინდა რომ full HD იყოს და სკალირებაც მოახდინეთ, მასშტაბი მოახდინეთ სიმაღლის და სიგრძის და სიგანის მიხედვით 0.5-თან თანაბრად. მოდით შევქმნათ რაიმე წარწერა ეკრანზე, ტექსტი მაგალითად. ესე იგი, ვაწვევით დგებით კანვასზე, ვაწვევით მაუსის მეორე ღილაკს, ვაულოთ UI და ტექსტი. ეკრანზე გაჩნდა რაღაც ობიექტი, default ტექსტით ასე თქვათ. game-ში თუ შევალთ, ნახავთ რომ რაღაც პატარა წვრილად წერია რაღაც ტექსტი. ეს არის default ტექსტი, რომელიც გაჩნდა. მოვნიშნოთ ტექსტი და გადავიდეთ ინსპექტორში და დავაკვირდეთ, ესე იგი ჩვენ rect transforms. rect transforms-ის აი ეს პატარა ნახატი, კუბიკების ნახატს თუ ავირჩიოთ, ჩვენ ნახავთ რომ ეს არის encore-ები. ანუ თავარი alignment-ი, აი როგორც წეგან თქვით კანვასზე რომ alignment-ი გააკეთოს თქვა full HD სიგანის და სიმაღლის მიმართ, ჩვენ შეგვიძლია ეს გავაიგიოთ აი ამ პატარა კვადრატებთან, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი მოვნიშნოთ და მიუთითოთ რომ მისი აი incorporate პოზიცია, ანუ ესე თქვა დალაგების პოზიცია, ზუსტად ის არის თარგმნილი, მაგრამ დაახლოებით მნიშვნელობა ასეთია, ანუ განლაგების პოზიცია საიდან იყოს. მაგალითად თუ ჩვენ მოვნიშნავთ ზედა მარცხენა კუთხეს და დავაყენებთ აი ამ ჩვენ ობიექტს ზედა მარცხენა კუთხეში, შემდეგ რა ზომაც არ უნდა მივიღოთ კანვასი, როგორი ეკრანის რეზოლუცია არ უნდა გავუშვათ, იგი ყოველთვის იქნება აი ამ კუთხეში. თუ და შესაბამისად აი ამ დროს იქნება, თუ ამ დროს ესე იგი შუაში და ცენტრში თუ დავაყენებთ, ვაყენებთ ისეთ ელემენტებზე, რომელიც ჭირდება სრულ იყოს მაგალითად ცენტრსა და ზემოთ. ამ შემთხვევაში ნებისმიერ ეკრანის რეზოლუციაზე იქნება ცენტრსა და ზემოთ. ჩვენ შევხედოთ შემდეგ rect transform-ის აი ამ სამცვლაც, position y, x, y და z, ეს არის ზუსტად იგივე რაც transform-ის პარამეტრები და კიდევ მაგის ქვემოთ არის width და height. ჩვენ შეგვიძლია width და height შეცვალოთ, ესე იგი როგორც ხედავთ ზომა გვაქვს პიქსელებში და ეს არის პირდაპირ გაგებით ობიექტის width და height, მაგრამ text label-ის width და height. ესე იგი შემდეგ არის canvas renderer. canvas renderer-ში უკვე canvas renderer-ი მოიცავს უკვე ისეთ ობიექტებს, რომელიც უბრალოდ უზრუნველყოფს თვალით დანახვას, ესე იგი რომელიც იხატება. თუ ჩვენ canvas renderer-ს წავშილით, ამ შემთხვევაში აღარაფერი აღარ დაიხატება სცენაზე და უბრალოდ კომპონენტიანი game object-ი გვექნება და არაფერი გამოჩნდება. შემდეგ არის ტექსტის სველი, სადაც შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერ რამ ჩავწეროთ, რაც გვინდა რომ ჩვენ თამაში გამოჩნდეს. შემდეგ მოდის უკვე აი ამ ტექსტის property-ები. ესე იგი, პირველ რიგში ფონტს ვირჩევთ, აქ ფაილურ სისტემაში ნებისმიერი ფონტი შეგვიძლია ჩავაგდოთ და მივაბათ სტანდარტული unity სტანდარტული არეალი. შემდეგ ფონტის სტილი normal bold italic-ი, ეს ყველამ კარგად ვიცით. size-ი მაგათაც მოუმატოთ, იყოს 40 ან 60, 70, 80. line spacing-ი, ეს უკვე ყველა ვიცით სტანდარტული ფონტის პარამეტრებია, თუნდაც Microsoft Word-დან. ეს alignment-ი ტექსტის მოდით იყოს შუაში და ცენტრში და ფერი, აი მაგათაც იყოს თეთრი ფერი, თქვათ. განჩენი უკვე ეს იყო, ეს არის ძირითადი პარამეტრები ჩვენი text label-ის, ასე თქვათ, როგორც ხედავთ, გვაქვს ესეთი ტექსტი, რომელიც ჩანს ეკრანზე. ესე იგი, მოდით შევქმნათ შემდეგი პარამეტრი, ესე UI, დაუბრუნდეთ image-ს, ეს არის image. image-ი გვაქვს, რომელიც თუ შექმნით image-ს, create new image-ით, შეიქმნება რაღაც თეთრი გამოსახულების კონე სურათი და მას შეიძლება sprite-ი მიეთითება.
არგუმენტად, ანუ source image source-ად და მოდით აი გული ავირჩიოთ. ჩვენ შეგვიძლია ზუსტად იგივე პარამეტრები აქვს რაც sprite, ოღონდ ერთი ღილაკისგან განსხვავებით, ეს არის set native size. Set native size თუ დავაწვევით, ჩვენ ნახავთ, რომ გული გადიდა. ესე იგი, ჩვენ თავიდან როგორც ნახეთ, თეთრი იმიჯი შეიქმნა პატარა, ხოლო ამ პატარაში შესაძაც ავირჩიეთ ისეთი სურათი, რომელიც აი ამ პატარა იმიჯზე გაცილებით დიდია, დასკეილდა და გამოჩნდა პატარა. თუ ჩვენ გვინდა სურათი კანვასზე გამოჩნდეს ზუსტად იმ ზომაში, რაზომაშიც არის, მაშინ დავაწვეთ set native size. ეს set native size არის კარგი ძალიან იმისთვის, თუ თქვენ მუშაობთ დიზაინერთან და დიზაინერმა ზუსტად ან მხატვარმა უფრო სწორად ზუსტად იმ ეკრანზე დაგიჭრათ ასე ვთქვათ მასალები, რომელზეც თქვენ აკეთებთ. მაგალითად, თუ მობილურისთვის აკეთებთ, მობილურის ეკრანზე თუ დაგიჭრათ რესურსები, მაშინ ნებისმიერ რესურსისთვის set native size უნდა გამოიყენოთ, რომ ზუსტად იგივე ზომის რესურსები დაალაგდეს და დაგხვდეთ ეკრანზე, რაც დიზაინერმა გააკეთა. მოდი ეს გული დავტოვოთ ასე, ან შეგვიძლია უბრალოდ დავაპატარაოთ ეს სკეილი, ვიცი და ჰეიცი მართავს ასევე სკეილს. ჩვენ ნახეთ ესე იგი იმიჯი როგორ იქნება და ახლა მოდი ნახოთ ღილაკი. დგებით კანვასზე, მოწვევით UI და button. Button-ი გაჩნდა რაღაც სტანდარტული. გადავიდეთ, ხედავთ button-ს. ესე იგი, button-ის button-ს თუ ჩამოშლით აქ კანონს ობიექტში, button-ი არის ერთი შედგება ორი game object-ი, ერთი თვითონ button და იგი შეიცავს text-ს. Text-ი არის ჩვეულებრივი text კომპონენტი, რომელიც button-ს ებნევა შვილად და button-ი render-ს, ანუ საკუთარი თავისთვის რენდერს იღებს აი ამ ტექსტიდან, ანუ არენდერებს ამ ტექსტის სათავეს. აქ შეიძლება ნებისმიერ რამე შეგვიძლია ჩავწეროთ. თუ ჩვენ აღვინა ტექსტიანი ბათანი, შეგვიძლია უბრალოდ ეს ტექსტ პარამეტრი წავშალოთ და შემდეგ ბათანს უბრალოდ იმიჯი მოყვება კიდევ ერთი კომპონენტი, სკრიპტი, ასე ვთქვათ, ბათანს, რომელიცაც ზუსტად იგივე პარამეტრები აქვს დაახლოებით, რაც text და sprites. ну ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის პირველი, რომელიც არის source image. იქ შეგვიძლია მივცოთ ნებისმიერი რამ მაგალითად ეს მივცოთ set native size-ი რომ დასვას ზომაზე button-ი და შემდეგ განვიხილოთ აი ეს button script-ი. Button script-ს თუ მივცემთ, ესე იგი აი ამ interactive-ს თუ გავთიშავთ, ამ შემთხვევაში button-ი chat disable-ება ასე ვთქვათ და არ იქნება დაჭერათი, ანუ აქტიური არ იქნება. ტრანზიშენი, ეს არის ბათანის ინტერაქცია, ასე ვთქვათ, თუ ქვემოთ პარამეტრებს დავარკვირდებით, ნახავთ, რომ ესე იგი normal color-ი, highlighted color-ი, ეს არის ბათანის ინტერაქციის ფერები. მაგალითად, რა ფერი იყოს ბათანი თავიდან, თავის sprite-თან ერთად, როდესაც არ ვეხებით. Highlighted color-ი არის, როდესაც ჩვენ დავაწვევით, დავაჭერთ ხელს და არ უშვებთ. და უბრალოდ highlighted color-ი არის, როდესაც mouse-ს გადავატარებთ. Pressed color-ი არის, როდესაც დავაწვევთ button-ს და არ უშვებთ, ესეც შეგვიძლია ჩვენ მართოთ. და color multiplier-ი ამ შეგვიძლია უბრალოდ ეს ფერი, რაც არის, რაღაც კოეფიციენტზე გავამრავლოთ. Transition-ი ესაა, როდესაც არის color tint-ი, ანუ თუ ჩვენი ინტერაქცია გვინდა იყოს დაფუძნებული რაღაც ფერებზე. ასევე შეგვიძლია დავაყაროთ sprite swap-ი. Sprite swap-ის დროს ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე sprite-ი გქონდეს button-ის ინტერაქციისას, მაგალითად, არა ფერები იყოს დაჭერა, გადა თრევა მაგალითად, ან აშვება, არამედ თვითონ sprite-ები. აი მაგალითად შევიტანოთ highlighted, როცა ტესტოთ რაღაც სურათები და მოდით აუშვათ. როგორც ხედავთ, გადათრევაზე რაც არის ეს სურათი, ანუ გადატარებაზე, დაჭერაზე სხვა სურათია, აშობაზე სხვა სურათი. ანუ ეს არის სუბტა დიზაინერული, ანუ როგორ მოითხოვს თამაშის ლოგიკა. ესე იგი, sprite swap-ი განვიხილეთ და შემდეგ არის ანიმაცია. ჩვენ შეგვიძლია ძალიან advanced button-ი გავაკეთოთ, მაგალითად ესე იგი მექანიმე, ანუ ანიმაცია დავაგენერიროთ, შეიძლება ანიმატორ კონტროლერი, ანიმაციის კლიპები და შემდეგ ანიმაციის ტრიგერები
დავნიშნოთ კონტროლერში და შემდეგ აქ მივიღოთ. მაგალითად, თუ მაუს მივიტანთ ან დავაწვევით, რაღაც ანიმაცია დაუკრას. ეს ანიმაცია რა თქმა უნდა წინასწარ იქნება გაკეთებული და ეს საშუალებას გვაძლევს უფრო მრავალფეროვანი და რთული ღილაკი გავაკეთოთ. მოდით მივნიშნოთ color tint სტანდარტული და დავაკვირდეთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან აი ამ პატარ ბოქს, რომელსაც აწერია on click list is empty. ესე იგი, ეს არის ეგრეთ წოდებული event-ის მისაბმელი ადგილი. Event-ი არის რაღაც მოვლენა, რომელიც ღილაკის დაჭერაზე შეიძლება მოხდეს. ამისათვის ჩვენ გვჭირდება კოდი. კოდში გაწერილი რაღაც ფუნქცია, აი მაგალითად მარტივად მოდით შევქნათ რაღაც სკრიპტი, აი მაგალითად დავარქვათ test button. test button-ი დავადოთ მაგალითად ამ button-ს. test button-ი დავადოთ ამ button-ს, შემდეგ შევიდეთ test button-ში და გამოვაცხადოთ ფუნქცია ან მეთოდი, რომელსაც გამოვიძახებთ აი ამ ბათონის დაჭერაზე და შემდეგ ვნახოთ როგორ ხდება აი ამ მეთოდის გამოძახება. წერთ, ესე იგი public void test button callback და დავწეროთ hello from test button. ბრუნდებით ედიტორში და ვაკვიქცევთ შემდეგნაირად. მნიშვნელობა არ აქვს ეს ფუნქცია სად იქნება, ანუ რომელ კოდში იქნება. მთავარი ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ვაწვევთ პლუს. ჩვენ ხედავთ, რომ on click-ზე რაღაც ველი არის none object, ანუ ჩვენ აქ ობიექტი არ გვაქვს. ესე იგი, ვეძებთ ისეთ ობიექტს, რომელზეც არის ისეთი სკრიპტი, სადაც წერია აი ამ ბათანის სასურველი ევენტი. ანუ ჩვენ ვეძებთ ისეთ ობიექტს, რომელზეც დევს სკრიპტი, სადაც გამოიძახება test button. შეცდომით დამიწერია. ისეთ ობიექტს ვეძებთ, ესე იგი, რომელზეც დევს ფუნქცია, რომლის გამოძახებაც გვინდა. ანუ ჩვენ შემთხვევაში თუ გვინდა გამოიძახოთ აი ეს ფუნქცია, ეს ფუნქცია არის test button script-ი, ხოლო test button script-ი ადევს თვითონ აი ამ button-ს. ესე იგი, აი აქ უნდა მივაბოთ თვითონ ეს ობიექტი. button. ხოლო ჩამოშოთ no function წერია. no function-ში ჩვენ ვიჭერთ იმ კლასის სახელს, რომელიც ადევს აი ამ ობიექტს, რაც მივაბოთ. ესე იგი, ამ შემთხვევაში ეს არის ჩვენი test button. test button-ში არის ყველა შესაძლო ფუნქცია, რომელიც შეგვიძლია განვიძახოთ, მაგრამ რამ აქედან მხოლოდ რამდენიმე არის ის, რაც ჩვენ დავწერეთ. ამ შემთხვევაში არის ერთი, ეს არის test button callback. როგორც ხედავთ, test button callback-ი უკვე გადაკეთდა სკრიპტად, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მიბმული არის ჩვენი button-ზე დაჭერა. მოდით გავუშვათ თამაში, გადავიდეთ კონსოლზე და დავაწყოთ ჩვენ button-ს. როგორც ხედავთ, button-ზე ეჭირება და იწერება test button. hello from test button. უფრო გასაგები რომ გახდეს, აი მაგალითად მოდით canvas დავადოთ ეს სკრიპტი, მოდით ამას წავუშალოთ ეს ევენთი მინუსით. ამასაც წავუშალოთ იგივე ფუნქცია, მოდით ეს სკრიპტი, ანუ მოდი canvas ეს test button დავადოთ უბრალოდ canvas. ესე იგი, ვირჩევთ button-ს, რომელიც გვინდა ამ ევენთის მიმა, მოწვევით პლუს. აი აქ ველში უთითებთ ობიექტს, game object-ს, რომელზეც დევს ესეთი სკრიპტი, სადაც არის ეს ჩვენი event-ის ფუნქცია, ანუ რომელიც გვინდა რომ გამოვიძახოთ. ამ შემთხვევაში ეს სკრიპტი დავადეთ canvas-ს, ვირჩევთ canvas object-ს, მოგვაკ და ვათრებთ ნან ობიექტზე. შემდეგ ვირჩევთ სასურველ ფუნქციას. ეს სასურველი ფუნქცია რა თქმა უნდა ვიცით წინასწარ და ასევე ვიცით კლასი, რომელშიც ეს ფუნქცია არის გამოცხადებული. ეს არის test button class. test button class-ში ვირჩევთ test button callback-ს. ასევეთ დავუშვით. მოსწავლეთ ესე ვიჭდება. დღეს ჩვენ შევისწავლეთ ძირითადი ელემენტები canvas-ის, ტექსტი, იმიჯი, ან სურათი და ღილაკი. შემდეგ ვიდეოში ჩვენ აი ამ
basic elements, შევიტან უკვე ჩვენ თამაშში და players გავუკეთებთ სიცოცხლის მაჩვენებელს და ეგრეთ წოდებულ coin counters, ანუ coin-ების ბონუსების მთლელს და ლოგიკას დავაკავშირებთ თამაშთან, კონკრეტულად კი პერსონაჟთან. ნახვა.